Didi Britanetis Samep Ojahis, Morigi Dilemam, Soplio, Uradrebis, Centrșiam, Gerard Prinzi, Harisada, Meghan Markle, Horebaza, Netflix, Smir Gadagabuli, documenturi, miniseriale. Samep Ojahis, Arsebuli, probleme, Bishesreb, Harim, da, Meghan Ma, Pirolad, Oprastan, Interoși, Saubro, serial, Șeke, Pabian, Upromets. Mariam Jarelidze uertdeba Kurieri PS-ის studiას, ის უფრო დეტალურად გვეტყვის რა სხვებიან ჰარი და მეგანი Netflix-ის სერიალში. Mariam, საღამომშვიდობის. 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 Mariam, სამეფო ოჯახში არსებულ რა პრობლემებზე საუბრობს წყვილი მინისერიალში, რა ხდება Buckingham-ის სასახლის დახურულ კარზე. Seriale, romlis pirveli sami episodi Netflix-is web gvertze randomime dghis cin daido da uke shedga premiera, zalyan didi unebata gaua moqva, radgan molodini iqo zalyan didi da bunebrevia kritika ar daishura arts mediam da arts im adamianebma, romlebits mudvad adevneben tval samepo ojakhis tskhovrebas, mat arts ertinabiji archebat da mat detalurat gaanalizes is sami seria, romelits gamovida da rogors uke vtkvit Netflix-is web gvertze aris atvertuli. Rats shekhveba razze saubroben me Canita Harry. Molodini iqo rom tsqvili isaubrebda ra xteba sasakhleshi ra urtiertobebi aqvt mat samepo ojakhis tsevrebtan konkretul detalebze ikneboda aksenti, tumtsa am pirvel sam epizodchi mzgavsi araperi ar xteba chven konkretul detalebs tvkat rogori iqo mati urtiertoba dedopaltan, rogori iqo zmastan, Kate Middletontan tu sva ojakhis tsevrebtan, aseti detalebi ar aris. Upro metzilat serialshi aksenti aris mediaze, tablo იდებზე და მათი მხრიდან წყვილის შევიწროებაზე, რასაც ფაქტობრივად გაიქცნენ მეგანი და ჰარი. ასევე არის მეგან მარკლის კანის ფერზე, რომელიც მუდმივად იყო კრიტიკის საგანი და ტაბლოიდები ამაზე ძალიან ბევრს წერდნენ, მუდმივად იძიებდნენ მეგანის წარმომავლობას, წერდნენ დედაზე, მამაზე, ნახევარდაზე და მისი ოჯახის წევრებზე. ჰარი ამბობს, რომ ხშირად დედაჩემის სახეზე, ანუ პრინცესა დაიანას სახეზე იყო ცრემლები, რომელიც განპირობებული იყო სწორედ ტაბლოიდებისგან და იმ პაპარაცების მხრიდან, რომლებიც არსად არასვენებდნენ ჩვენს ოჯახს. მე მუდმივად ფიქრობდი, ვინ იქნებოდა ის ადამიანი, რომელიც ამ ზეწოლას გაუძლებდა. მან იპოვა მეგან მარკლი, თუმცა ფაქტობრივად ისე გამოვიდა, რომ წყვილმა ვერ გაუძლო ტაბლოიდების შევიწროებას და ისინი წავიდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, გადავიდნენ საცხოვრებლად და უარი თქვეს სამეფო ტიტულებზე. აქ მთავარი კითხვა ჩნდება ერთი. რეალურად წყვილი, რომელიც გაექცა პაპარაცებს, ისინი დეტალურად აღწერენ, როგორ გაჩნდა მეგან მარკლის სახლის გვერდით სამეზობლოთ ფარული კამერები, როგორ არ შეეძლო მას ელემენტარულად, რომ მაღაზიაში მშვიდად გასულიყო, როგორ იყვნენ მის გარშემო მუდმივად ადამიანები, რომლებიც მათი ცხოვრებით ინტერესდებოდნენ, როგორ უნდოდათ მათ თავისუფალი ცხოვრება. ფაქტობრივად იკვეთება, რომ ისინი გაექცნენ მედიას, გაექცნენ ტაბლოიდებს და იმ პაპარაცებს, რომლებიც მუდმივად განიხილავდნენ მათ ცხოვრებას. თუმცა მშვიდი ცხოვრება აირჩიეს და ამ დროს ერთ დღეს მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ისევ დეტალურად ისაუბრონ თავიანთ ცხოვრებაზე. მთავარი კითხვა სწორედ არის ეს, რატომ გადაწყვიტეს მათ, რომ ესაუბრათ ისევ პირად ურთიერთობებზე და იმ ურთიერთობებზე, რაც ჰქონდათ მათ ოჯახის წევრებთან. მე ვთქვი, რომ დეტალურად და კონკრეტულად არ ყვებიან ამბებს, მაგრამ მათი დამოკიდებულება ჩანს მათი საუბრის ტონში, ინტერვიუს დროს და ასევე რამდენიმე რეპლიკაში. ეს დამოკიდებულება არის უმეტესად ცინიკური და ასევე ნაწყენი ტონი იკვეთება. მაგალითად, როდესაც მე ვამბობ ცინიკურს, ეს ჩანს რეპლიკაში, როდესაც მეგანი ამბობს, რომ მას არ შეეძლო ჩაეცვა ისე იმ ფერი სამოსი, რაფერსაც ატარებდა მიღებაზე თუ შეხვედრაზე დედოფალი. ბუნებრივია, ეს არის ეტიკეტი, რომელსაც მეგან მარკლი ვერ შეეგუა. ის ასევე ამბობს, რომ მე მეგონა სამეფო ოჯახის წევრები იყვნენ გარეთ, ასეთი ოფიციალურები, სასახლის კედლებს მიღმა კი ისინი იყვნენ ჩვეულებრივი ისეთი ადამიანები, როგორიც არიან ამერიკაში, როგორიც ვარ მე. თუმცა აღმოჩნდა, რომ სამეფო ოჯახში არიან ისეთივე ოფიციალურები სახლში, რამდენადაც არიან ისინი მის მიღმა. ანუ მოლოდინები არ გაუმართლდა. კი, ასე ამბობს მეგან მარკლი. Mariam, რჩება შთაბეჭდილება, რომ წვილმა თავად მოსთხოვა Netflix-ს, ამ ამერიკულ კომპანიას, მინისერიალის გადაღება. რა არის ამის მიზანი? რა შეიძლება იყოს ამის მიზანი? რამდენიმე ადგილას წავიკითხე, რომ თანაპროდიუსერებიც არიან სერიალის, თუმცა ამავდროულად პირველივე სერიაში ინტერვიუერი მას ეკითხება, რატომ გადაწყვიტეთ, რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ ფილმში, და მეგანი პასუხობს, რომ არ არის კომფორტული ამ ყველაფერზე საუბარი, თუმცა მას აქვს ასეთი განცდა, რომ ადამიანებმა ვერ გაიგეს, ვინ არიან ისინი, და მაშინ, როდესაც მათ ეძლევათ შესაძლებლობა ისაუბრონ, რა იყო, რა არის და ვინ არიან რეალურად, ისინი იყენებენ ამ შესაძლებლობას.
მშობლებას. Საუბრობენ დეტალურად თავიანთი სიყვარულის ისტორიაზე, როგორ გაიცნეს ერთმანეთი, როგორ იყო პირველი პაიმანი და აი აქ კიდევ არის რამდენიმე დეტალი, რასაც უწოდებენ ტყუილს მათი გულშემატკივრები, ასე ვთქვათ, ადამიანები, ვისაც აინტერესებს სამეფო ოჯახის ცხოვრება. Აი როდესაც ტყუილზე საუბრობენ, აქცენტს აკეთებენ დეტალზე, ამ დრომდე იყო ცნობილი, რომ მათ ბრმა პაიმანზე გაიცნეს ერთმანეთი, თუმცა სერიალიდან ვიგებთ, რომ ინსტაგრამზე აღმოჩინა ჰარიმ შემთხვევით მეგანის ფოტო. Როგორც ადამიანები, მათი გულშემატკივრები ამბობენ და მედია ამბობს, მათი როლი ამ სერიალში, მიუხედავად იმისა, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად გულწრფელი, ჩანს ბევრი სიყალბე და ჩანს ბევრი დეტალი, სადაც არიან ძალიან ხელოვნურები. ველოდებით კიდევ სამ ეპიზოდს, ნახოთ რა იქნება შემდეგ სერიებში. Madlobam, Mariam Janelidze, saubrobda Kurieri PS studiaში.